სხვაში და შეგვესწრებდა აფრიკან შეერთება და აფრიკა გამოიცადი. დაუშვით და მიხეთვა ეხა შეიძლება. იცი რა არის? უბრალოდ ძალიან აქედან და შეიძლება ხო. მე რო აღარ მეცხობა ის 27 წელს აი დარწმუნებით შევცადი. არაფერ შემანა გამოდო. ამიტომ ის გაჭიახეს შეიძლება რაღაც ისულების მომბოთ, მაგრამ მართლა ესეა ის ოგი, ის შიმშილი, ის ფრაჯილიტი თუ რაღაცა რაც იყო რაც ახლებს იმ წლებს. ის აი ვარიც რო შენი ამ ხალაი დაბრუნდა, არ დაბრუნდა ეს სიკვდილის ძალიან ახლო მოსვლა გესმის. რო ხდები უცებ რო რაღაცა რელატივიზაციას აკეთებ, რა არის მნიშვნელოვანი, რა არ არის მნიშვნელოვანი, გესმის. არაფერი არ იქნება. საერთოდ. მეტრო ბულვარი ლაპარაკი იმაზე რო ხდები ხო, ვინ ახარ იქ აინტერესებს ხო? მე მგონი ყველაფერი საერთოდ. მარტო სასიკე თუ არა, თამ თუ ხარით ყველა უარყოფითი გამოსილება. ასე თუ ეფექტურია არტისტ ასაცვის ისეთი. კი.